Pinaris damnashave sotsialuri sheghavatebisa da dazghobobis chechrebis gamo Pinas da ministri pasukhisimreblobas qopel premiers arisrebs. Nodarkhaturi atskhadebs rom ushalot Vano Merabishvilma unda aigos pasukhisimrebloba imaze rom 600000 mokhvalakhte sotsialur sheghavatebsa da dazghovastan dakavshirebit droebit problema sheekhna. Misive tmit Merabishvilma sakhamtsipo byudzhets 2012 tslis ganmalobashi daakhlobit 25 million laramde momaval tselsti 78 millioni lari zedmet pirta dagida. გადაწყვეტილება რომელიც მიიღო მერაბიშვილმა იყო ერთის მხრივ ალოგიკური და მეორეს მხრივ იყო უკანონო ვინაიდან არ შეესაბამებოდა საქართველოს საბიუჯეტო კანონმდებლობას ეს დადგენილება ჩვენს მთავრობას რომ არ გაეუქმებინა საქართველოს ფინანსთა და შრომის ჯანდაცვისა და სოციალური ზრუნყოფის სამინისტროები ამ თანხებს ვერ გასცემდნენ ერთი მარტივი მიზეზის გამო ეს თანხები საქართველოს 2012 წლის ბიუჯეტში არ წერია სამაგიეროდ საქართველოს 2012 წლის ბიუჯეტში წერია, რომ ამ მიზნებისათვის ცენტრალურმა ხელისუფლებამ ქალაქ თბილისის მთავრობას უნდა გადასცეს 450 მილიონი ლარი.